რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე არის ეთერში მე ვარ გოგი გვახარია მოგესალმებით. სოფო გელავა მედიის განვითარების ფონდი არის ჩვენი განაცხადის მფომარი მედიის განვითარების ფონდის თანამშრომელი ტატო ჯინჯიხაძე იქნება დღევანდელი განაცხადის ხმის რეჟისორი. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ განაცხადა რუსეთისგან მონდინარე პროპაგანდა დერბილი ცალა გამოწევა არამხოლოდ საქართველოს ის წარმოდგენილია დასავლეთისა და ევროპული ცივილიზაციისთვის. ო მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე კითხეს პრემიერ-მინისტრს აზერბაიჯანის პრეზიდენტის ფონდის დაფინანსებით თბილისში მიმდინარე მედია კონფერენციების შესახებ და ოპოზიციის მოთხოვნაზე კანონით დაისჯოს რუსული პროპაგანდის გავრცელება. მე ვარ დარწმუნებული, უფრო მეტიც თვდაჯერებული, რომ ეს იქნება საფუძველს მოკლებული აღნიშნა მამუკაბახტაძე იგულისხმა რუსული პროპაგანდის ეფექტურობა და აბსოლუტკას საქართველოში აი ესეთი ოპტიმიზტური განცდაება არ ვიცი მოусმენეთ თუ араსოფო ამ განცდაებას კეთილი ამავე დროს ფორუმის გახსნის დღესვე თუ არ შედებით თქვენი ორგანიზაციის ეს ინფორმაცია გავცელდა ეს გახლავთ ინფორმაცია თუ ვინ იღებს მონაწილეობას, ანუ ვინ მოიწვიეს ქართული მედია საშუალებებს და ექსპერტები, რომლებიც მოიწვიეს ამ ფორუმზე, მითების დეტექტორი თქვენი პროექტია ხო, თქვენი ორგანიზაციისა და რამდენად სწვიცი ესეთი არე ერთგვაროვანი ასე ვთქვათ, გამოხმავება მოხდა ყოწყაში სოციალურ ქსელებში, წავიკითხე უკმაყოფილება ზოგიერთი მოწვეული ექსპერტის რომ კი მომიწვეეს მაგ აა არც მიფიქრეა მონაწილეობა მიმეღო ამ ფორმზე. აა მოდით ამ სით დავიწყოთ მე წაუკითხავ რადიო სმენელს თუ შეიძლება თქვენ ინებართვით ამ სიას მივუხედავდი იმას რომ კიდევ ერთხელ უმეორებ ადამიანები რომლებსაც თქვენთან ასახელეთ, ნუ გარკვეულწოდ ასე ისიც პროტესს გამოხატავდნენ გუშინ, არ ვიცი წაიკითხეთ თუ არა, მაგალითად ბატონი ზვიადავალიანის სტატუსი. სიხალს უგადუ ბრუ მაუწებელი ზვიადავალიანი телекомпания объективы თინარიშვილი, ვალერი ყარაცხელია, სპუტნიკ ჯორჯია, ანასტასია ხატიაშვილი, საქართველოს ოდო მსოფლიო, ეკატერინე ნასყიდაშვილი, sofia kakatsia, საქართველოს ოდო მსოფლიო, ერთერთი ორგანიზატორიც არის, თანაორგანიზატორი. სხვაჩу საინტერესოა, საიდან ਆგვთ დაფინანსება ამ ორგანიზაციას უფრო ჩამოთვლილია, ესე იგი, სპონსორები, ასე ვთქვათ, ამ ფორუმის და საქართველოსა და მოსფლიოსიკი რაღაც თანხა საიდანღაც რაღაცა და აა უშუალოდ ამ მედია ფორუმის დაფინანსებელი იყო პუტინის ფონდი, ანუ პრეზიდენტთან ანუ ფონდი დააფინანსებდა მოდის იქიდან, იმიტომ რომ თანა თანა ორგანიზატორები, გასაგებია, ჩამოთვლი машин ყო და საკი ფორმი არნო ხიდირბეგიშვილი, დიანა შერეშაშვილი, საინფორმაციო სააგენტო პატრიოტი, ასეთი სააგენტო თუ იყო, არ ვიცით, გიორგი ირემაძე, და ქართული ექსპერტები არჩილ სიხარულიძე, გიორგი აბაშიძე, მამუკა არეშიძე, გულბა თრצხილაძე. რომელიმე მათგანმა უარყო რომ ის იყო მართლა ამსიაში თუ არა. მოდი და გავაზუსტებ პირველ რიგში რომ ეს არის არამონაწილეთა სი, არამედ იმპირტაცია, ვინც დარეგისტრირდა. იმიტომ რომ დარეგისტრირდა, ანუ აქ შესაძაც გავცალდა ინფორმაცია, არ იყო მოწმომული ასე თქვა სარეგისტრაციო ფორმა, აპლიკაცია კონკურსი, როგორც ხდებოდა ხოლმე, ძირითადად კონფერენციებში, ტრენინგებში მონაწილეობის მიღების დროს. იქ იყო მითითებული კონკრეტული ელექტრონული პოსტა, რომელზეც ც ინფორმაციის მონაწილეობის უროლის შემთხვევაში, და გაგვეგზავნა ჩვენ თხოვნა და შემდეგ ან დაგვიდასტურებდნენ ან არ დაგვიდასტურებდნენ მონაწილეობას. თუმცა შეიძლება ან არ არის გამორიცხული რომ ამ ადამიანებს პირადად მათგანაც მიუვიდათ ორგანიზატორებისგან მოწმება. ანუ ეს არის სერიოზული და ასეთი მოწმება. მომივიდა ასეთი მოწვევა, გავუგზავნე მათ რომ თქვენ ვიღაცაში ხوار გეშლებთ. ნუ რა ვიცი. და შემდეგ ამ სიას გაძლევენ თქვენ ორგანიზატორები, როგორც მე მივხვდით, რომ აი მოწვეულები იყვენ ესენდესი და ყახარია ამიტომ. აა ჩვენ მოწს როგორც რეგისტრირებულები სია, ანუ ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ, ხო? ანუ თუ არ დავეთანხმები რომ მოვდივარ და ვიღებ მონაწილეობას წესით მონაწილეებს რეგისტრირებულთა სია არ უნდა დაურიგონ, ხო? მაგრამ თუმცა ის სია, რომელიც ჩვენ მოგვაწოდეს, ნამდვილად ამ ექსპერტებისგან გამოიყვრებოდა. თუმცა ზუია დავალიანს ახა პირადად ვინც კრიტიკა მოაყალა მითების დეტექტორის პუბლიკაციასაც მას არ უარყვია რომ მეამსიაში არ ვარ. ა მან დაადასტურა რომ არის სიაში, თუმცა თქვა რომ მიზანი იყო, მისი არა მონაწილეობა უშუალოდ ამ კონფერენციაში, არამედ რუსი ექსპერტებისგან ინტერვიუს აღება. თუმცა ესეც ცოტა გაუგებარია, ამიტომ რომ გუშინვე იყო ინგვიერადიო თავისუფლები ჟურნალისტები, საზოგადოებრივი არქი ჟურნალისტები, რომლებიც როგორც მონაწილე იარდა რეგისტრირებულან ამ კონფერენციაზე და გააშუქეს უპრობლემოდ ისე რომ იქ მათი სახელები ეს ოფიციალური. იმიტომ გარკულ თواس ეს წინაამდგობა, იმიტომ მე პირველი არქი სიუჟეტი მოვისმინე და მოამბე და მოამბე ამბობს რომ ეს არის პუტინის ფონდის დაფინანსებული. და ამ დროს პირველი არქი ჟურნალისტი არის მოწვეულ ესე იგი ჟურნალისტების სიაში, ну ჩავთვალოთ რომ მარა ფიქრობდა რომ ინტერვიუ უნდა იყო და მონაწილეობა და არ ვიცი უკვე ამ რედევნები თვითონაც არ წასულა. ხო არ წასულა? ხო, თუმცა საინტერესო არის კიდე ვთქვი რომ თვითონ უშუალოდ შემდეგ ხელის მოწერის პროცესში, ანუ რეგისტრაციის ფორმაც ხომ არსებობს, ხომე კონფერენციების წინ ბევრმა არ მოაზარა ხელი, მის უშუალოდ იქ იყო. ანუ ერთი იყოს წინასწარ რეგისტრირებულთasie, შემდეგ იყოს უშუალოდ იქ ვინც დაესწრო და მეორეს ჩვენ ჟურნალისტებსაც აკვთ ხელი მოწერე უბრალოდ შევიდნენ, ხომ ისი თუმცა ბევრს ალბათ აი ამ აჟიოტაჟის გამო არშurado და ფიქსირება ალბათ რომ იქ იყო და გადაწყვეტა რომ ხელი არ მოეწარა. თუმცა ნუ ბევრი ამ سي-დან იქ უშუალოდ არესტრება და თუმცა ვიცით რომ რეგისტრირებულთა სიაშიც ენაც არის. ანუ ამ ჟურნალისტებს გარკვეულწოდ სასაზღვროების ზეწოლის ნუ უნდა თქვა ეს სიტყვა შეეშინდათ. ხელიც კი არ მოეწარა. ნუ პრინციპში ნუ ვითხოთ მათ машинიც ესტრება და ხელი რატომ მოეწარა? კი, რა თქმა უნდა ვითხოთ ვითხოთ მაგრამ რა მაინტერესებს მედია აუჩ ებს ინფორმაციას, რომ ეს არ იყო პირველი ფორუმი, რომ ასეთი ფორუმი უკვე ყურადღება არ დაუტმია მედიასაც. პრინციპში ალბათ იმ ეს ყურადღება იმან გამოიწვია, რომ გავცёл და ინფორმაცია, რომ ეს 4 პირი, ვინც ჩამოდიოდა მონაწილეობას იღებდა როგორც სპიკერი, ოკუპაციის სახალხო კანონის დარღვევის გამო არ შემოუშვეს და ნუ ამას უკვე მოხდა შესაბამისად ინფორმაციის გავცელებაც საზოგადოებებში და სხვა დატვირთვა შეიძლება. კი, კი, თუნცა მე თვარ ვchtები ერთი თ윗ადრე, რადიო თავისუფლებამ უკვე იცოდა ამ ფორუმის შესახებ და ნუ გარკვეულწასა ესეთ რეაქციაც ჩემი კოლეგების მე ანუ ну реакция იყო ასე ვთქვათ საზოგადოების მე არ გულესვ მომხოლოდ პერფორმანს რომელიც მოეწო იქ გარკვეულწუთასა ისეთ რეაქცია იყო და რეაქცია ისეთ დონეზეც კი როგორც ხედავთ პრემიერ მინისტრმაც კი გაუკეთა კომენტარი ქალბატონმა თამარ ჭუგუშვილმა გაუკეთა კომენტარი ანუ ხელისუფების პოზიცია არის ასეთი ხა შეიძლება ვიმჟელოთ იმასე რამდენად გულწრფელია ხელისუფლება როცა ამბობს რომ პრინციპში ეს რბილი ძალა აქტიურობს მთელ მსოფლიოში და საქართველოს არ არის გამონაკლისი. რა შეიძლება მას ვუთხრათ? აქ ხედა ჩვენ შეგვიძლია კრიტიკას მივმართოთ, არის ის რომ ეს ოკუპაციის შესახებ კანონის გამოყენება არათანმიმდევრულია, იმიტომ ძალიან კარგი რომ ის პირები გააძევეს უკან, იმიტომ რომ არღვევდნენ შესაბამის კანონს, თუმცა კი მალა შენ გორ მაგალითად რომელიც ჩამოვიდა და ესწრება და მონაწილეობს ამბობს რომ მე 10-ჯერ თუ 15-ჯერ მაინც ვიყავი ოკუპირებულ ტერიტორიაზე pse. და მაშინ ჩემზე რატომ არ გავრცელდა ხო ეს კანონი? შამ შემთხვევაში ჩვენი კრიტიკა უნდა იყოს სწორედ აქეთკენ, რომ ის ახალი თემა არ მივცეთ მათ ჩვენი კრიტიკის, რომ თუ ვამბობთ, რომ ეს კანონი გვააქვს და ვამაყობთ ამ კანონით, მაშინ შესაძбамиსად უნდა ახსრულდეს და უნდა გავრცელდეს ყველა პირზე და არა შეერჩევით, ან თუ თქვა ვიღაცების გამოტოებით და გამონდერით თქვენი ორგანიზაცია ადევნებს თვალყურს თქვათ როგორ როგორ გაგრძელდა ასე ვთქვათ როგორ მიმדינה რაობდა ეს ფორუმი დღეს კიდე მიმדינה რაობდა როგორც ვიცი დღეს დასრულდა და მონაწილეებსაც უკვე სერტიფიკატები დაურიგეს როგორც ვიცი გუშინ მაგალითად ვალერი კვარაცხელი არ ყოფილა თუმცა დღეს ესწრებოდა ღონისძიებას და ნუ როგორც ვიცი მალაშენკომ გამოთქვა ასე ვთქვათ წუხილი რომ ეს დახვეдра ესეთი ფორმის დახვედა იყო საფჯოთა პროვინციალიზმის გამობილინება, თუმცა კვარაცხელი ამ გააპროტესტა დღეს, რომ საფჯოთა დროს ესეთი რამ არ ხდებოდა და ეს იყო ამერიკული აგრესია და ამერიკული აგრესიის ფორმა რა როგორი ფორმითაც დახვითა. არის ძალიან ყური დისკურსი, ეს მოსალოდნელი ყური დისკუსი შეეჯახება ერთმანეთს, ერთი ვითომ ესკბჭყალებში მემარცხენე თანამედროვე ვითომ დასავლური დისკურსი რომ ეს საფჯოთა კავშირეა და დაパトリოტიზმი და ჩვენ კოსმოპოლიტები ვართ მემარცხენეები, როგორც მე ვხდები და მეორე ეს კონსერვატორიული რეაქციული საფჯო დისკურსი. ეს ორი ეს თემა ერთად არსებობს, ხომ? ეს ორი დისკურსი სამწუხაროდ ერთად არსებობს და ამის შესანიშნავ მაგალითი ამიტომ რესპორუმი ძალიან საინტერესო. და ამიტომ არის ჩემი აზრით ეს რუსული რბილი ზალა მოქმედებს განსხვავებულად. ხო, სხვადასხვა ნიღაბი აქვს მას, როგორც მე ვთქვი. შეიძლება ქონდეს მემარცხენე მარქსისტული ნიღაბი, შეიძლება ქონდეს. რა ვიცი, აი, რა თქვა, ხიბური ნიღაბი. ხო და ხო და ბაშემუშავო ხო, როგორც ეს ეს ის თილების და ყავისფერებიც, იქნება სოციალისტური თუ ბენдер ჩვენ ჯგუფები ყოველას კრემლს ასაზრდობებს დღეს თუმცა ბილდელაზა რომ ვისაუბროთ მაინც მე უფრო ჰიბრიდულობს ვიყენებ ხომ უშუალო ტერმინს იმიტომ რომ აი ამერიკული კონცეფცითა თავის არსით რაც არის ხო ჯოზეფნაის კონცეფციას საერთოდ არ შესაბამება იმქმედებს რაც როგორც რუსათი მოქმედებს დღეს იმიტომ რომ ჩვენი პოზიტიური ნარატივები თასავთქვა და პოზიტიურად გავხადოთ ჩვენ მიმართ კეთილგანწყობილი ა მინმე აქტორები ხო საერთაშორისო ურთიერთობებში ეს არის ბილიძი რომელიც საერთოდ არ გულისხმობს იმ მეთოდებს არახისტსაც თუ ხისტსაც რა მეთოდებითაც დღეს რუსეთი გვებძეს ჩვენ. აა მიუხედავად ამისა, როგორც ხედავთ, ხელისუფليس პოზიცია, ხელისუფლების განწყობა საკმაოდ ოპტიმიستური არის, ну საკმაოდ, ყოველ შემთხვევაში პრემიერმინისტრის თქმულად და აი აქ წелდება ამავე დროსაც ინფორმაციაც, რომ 2012 წლიდან დღემდე რუსეთის მოკალაკების საქართველოს სხვადასხვა ministri დაფუძნებინ არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომელთა საქმიანობა საზოგადოებრივ იცxorების სფეროს სფეროს უკავშირდება. აი, აი ფაქტის ინფორმაცია თუ ნახეთ, რამდენი ორგანიზაცია და ძალიან საინტერესო არის, მათი სახელები და მათი შინაარსი, მათი მიზანი. აქ არის შეზღუდული შესაძლებლობის კონე ბავშვებისთვის შექმნილი ფონდი ну დაინტერესდები გეტყვიან რომ ეს ბავშვებს ახმარებიან ჰუმანიტარული საქონმოქმედო საქმიანობა ი ნახეთ ძირითადად სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის კონე პირებს ახმარებიან პენსიონერებს ახმარებიან ძირითადად და აკ ალბათ ხელისუფლების დღევანდელი სოციალური პოლიტიკას სოციალური პოლიტიკას თუ კავითვალეს წინებს იქ სადაც არის ხარვეზები სწორედ იქქმნის რუსეთი ნუ ეს ახალებს ჩვენ მაინც გაუბნება იმას, რომ მაინც არ არის, ასე ვთქვათ, ერიდებიან პირდაპირ გამოხატვას, ხო, აი შშმ ბავშვობის უნებები და ასეთი დიალოგი ცივილიზაციათა დიალოგი მაგალითად და ესეთი სახელებით მაინც ცდილობენ, რომ ფარულად გამოხატონ მხარდაჭერა, თუმცა მაინც იღრმებში რომ ჩავდივართ, იდენტურია ღია კრემლისტორი აქტორების გზავნილები და ესეთი შეფარული ჯგუფების გზავნილებით და ასე რომ ეს დიდხანს არ დაიმალება სახელებიდან ну ардаймала პრინციპში ახლა უკვე ეჭვი ჩნდება მაგრამ კანონი არ დარღვეულია ანუ აქ აი ასეთი ორგანიზაციის შექმნის უფლება როგორც ჩანს მათ აქვს ხო შეიძლება საინტერესოა რომ საქველმოქმედო ფონდი აჭარის სპორტი არუციც იცით თუ არა ეს არის აკონკურენციო საქმეანება სპორტის განხრით ხო აი დასახელებულია უბრალოდ ასე ხო რუსული ორგანიზაცია ყოველში ამას ამბობს რომ 2012 წლიდან იკრძნობა საქმნობლად გაზრდილი არის მათი რაოდენობა ანუ აი დიაგრამაზე რომ წარმოвидგინოთ 2012 წლის შემდეგ იზრდება ეს რაოდენობა ამ ორგანიზაციების იგი აი ღიად პრორუსული ორგანიზაციების იგი ევრაზიული კავშირის რეკლამეორეს საზოგადოებას აქ აქტივობები რა იყო ერთი პერიოდის განმავლობაში რომ ოკუპაცი ზოლთან დაბარე სოფლებში არიგებდნენ as humanitarian needs წიציბურაზე ეთია შეშენ და ვიწრო სოციალურ ჯგუფებზე იყო მათი აქტივობები გათვლილი და ნუ აი ამ ფორმით ესე ცხო ჰიბრიდული მისწალია რომ რუსულ ოკუპაციაზე კი არ ელაპარაკებიღაც იმ საჭიროებებს აღმოფხვრით რა პრობლემებით მათ უდგათ რულა და განწყობების ცვლილებაზე მოქმედებს აა თქვენ მაინც თვლით რომ კანონის დარღვევა იყო asetiפורუმის ჩატარება? აა არა, რა თქმა უნდა, კანონის დარღვევა იქნებოდა ის, რომ აი მაგალითად ალანკასევი, რომელიც არის აა მთავარი რედაქტორი გამოცამის ჟდილოეთოსეთი, 2011 წელს მაგალითად იმყოფებოდა ცხინვალში ჟურნალისტების ტრენინგზე. და ნო ლოგიკური ალბათი ალბათობით არ გადავიდოდა ხო საქართველოს ტერიტორიიდან ის ჩავიდოდა ალბათ რუსეთიდან ის დარღვევა და კანონს. აი ეს არ შემოუშვეს და დღეს მაგალითად سكაიპით ჩაერთო ტრენინგზე. კანონის დარღვევა იქნებოდა რომ ისინი შემოეშვათ საქართველოს თუმცა ის რომ ხა სხვადასხვა ტიპის ფორუმები ຕარდება ჩვენ ხა ვერ მე პირადად ვერც ინაღმდეგები ყოველ ვერ შეზღუდოს რომ ადამიანებს პირი ამოუკეროთ და ეთქვეს თავისუფლება რაღაც არგუმენტი თუ ლეგიტიმური მიზნებით შეზღუდოთ მაგრამ მას არის აზრის გავცელებული არის რომ სწორედ აი ამ პროტესტით თუ საქართველოს გარკვეული ნაწილის პროტესტით და პერფორმანსით ისინი კიდე უფრო მე ძალას გზნობენ გზნობენ რომ ესე გი მათ და აფრთხეს ასე თქვა თავი ეს საზოგადოების ნაწილი ასევე და კიდე უფრო მეტი რეკლამა გაიკეთეს. აა კი ესეთი აზრიც იყო იყო ის აზრიც მაგალთათი გიომედია ექსპერტებისგან რომ საერთოდ მოდი არ გაშუქდა სასფორუმი და რატომ ვაქცევთ ყურადღებას ანუ როგორც ატარებდნენ მანამ და ისევ ისე ჩაატარებდნენ და ერთადერთი დადებითი რაც აქვს ამ პროცეს ამ 9 წლის მანძილზე რომ მათ ახალი ხალხი არემატება ანუ 4 წლის წინ თუ იყო არნოხიდერბეგიშვილი და გულბათ ცხელაძე დღესაც იგივე იგივე ხალხი მონაწილეობს ამ კონფერენციებში და ნუ კარგი ის არის რომ არ იზრდება ხო მათი აუდიტორია საქართველოსში მაგრამ თუ თქვათ 4 წლების წინ შემოფარგული იყო მხოლოდ ქართველი ჟურნალისტები დღეს უკვე აზერბაიჯანიდან იყო ნა ხო ჩამოსული ჟურნალისტები მაგრამ მაინც გარკვეულწილად ფართოვდება ყველაზე ლეგიტიმურიქმედა ამის აზრით უფრო რაც შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ არის უბრალოდ ამოქალოხო საზოგადოების თუნდაც ჩვენთვის მიუღებელი ფორმებით მაგრამ მაინც მაინც მათ მიერ გაპროტესტება და არა ხელისუფლების მიერ შეზღუდვა და რაღაც Hat das doch mal wie? Абрати שבביל זאלאס, მე ვიცი რომ თქვენ მონაწილეობდით კოლევის პრეზენტაციაზე, რომელიც რობო კალაშკაი მართადა. გაიმართა ეს კიევში, ეს იყო რამდენი მე ქვეყანა მოიცვა ამ კლევამ, საქართველოს, უკრაინა, ბულგარეთი და მოლდოვა და ეს იყო იმის კლევა თუ რამდენად არის კავშირი მედია გამოცემების შინაარსი და საredაქციო პოლიტიკა მათ მფლობელებთან. რამდენად არსებობს ეს კავშირი და თუ არის თქო ღიად თის თავრობის დაფინანსებული მედია მათ ნარატივებს როგორ აისახება ეს ფლობელობა და საინტერესო ის იყო რომ იგივე ბულგარეთი რომელიც ევროკავშირის წევრი ქვეყანა და სხვა სხვა ქვეყნებიც რომლებიც თქო სოციალურ-ეკონომიკური და პოლიტიკური გარემოებები განსხვავებული გვაქვს მაინც ამ მედიებში ეს ნარატივები და ანტიდასავლური განწყობები და ეს პოპულისტური განწყობები რითაც ტილობენ საზოგადოების განწყობების მობილიზებას არის ძალიან გასაოცარი და ი Тикмизмскавс. Тикмизмскавс. დიახ. ხო, მაგრამ დამოკიდებულება ხელისუფლებისა განხოებულია თუ არა, ну, ანუ არის არის ეხა ეს უფრო ხა ცენტრალური ევროპის ქვეყნები არ მოიწვა ამ კლევამ, სადაც ნამდვილად კარგად აქვს გააზრებული ეს პრობლემა და როგორ ებრძვიან მედია ციგნერების პროგრამებით, რომლებიც კოლის ასაკიდანვე დაწყებით საავადებულო საგანი არის და ნუ ამ ფორმით გარდა ვთქოთ რაღაც კონკრეტული კანონმდებლობებისა. არის თქო, იქაც არის ეს დებატები, ანუ სული ტელევიზიების, აკრძალვის არაკრძალვის თუმცა მაინც ეს მსგავსი საზოგადოებრივი სოციალური ქსელების ეპოქაში ვცხოვრობთ. ნამდვილად, ან ჩემი არგუმენტი აუთის ეს არის და ეს ტელევიზია არ არის ერთადერთი წყარო რუსული პროპაგანის საქართველოსი იგივე ასალ და საავალი ობიექტები თუაც იქნება, ნუ. და ასეთი ფორუმებიც, აი, Skype-ი ახსენეთ, თქვენ ასეთი ფორუმებიც ჩატარდება Skype-ით, ჩაერთვებიან ბოლოს და ბოლოს ისაუბრებენ, რა გააკეთონ, დაგეკმავენ, თუ მეც თუ რუმ ჩვენ არნშო უშალოთ ხელი. კეთილი ძალიან დიდი მადლობა სოფუ გელავა იყო ჩვენი განაცხემი სტუმარი მედიის განვითარების ფონდიდან ამიცრულდება განაცხემა საუბარი თავისუფლებაზე რომელიც მიყვავდა მე გოგი გვახარიას სტატო ჯინჯიხაძე იყო დღევანდელი განაცხემის ხვის რეჟიო ნახოთ